კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიზნეს ევანიშვილმას სტიქიის შედეგად დაზარალებულ და დასახმარებლად საქართველოს ბიუჯეტში 80 მილიონი ლარი გადაიწყა. მის შესახებ ივანიშვილის ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე გამოქვეყნებულ განცხადებაში ენათქვამი. კოალიციის ლიდერის განცხადებით საქართველოს ხელისუფლებამ მას ყველა გზა მოუჭრა და ერთადერთი კანონიერი საშუალება გაჭირვებაში მყოფი ადამიანების დასახმარებლად უკანონოდ დაკისრებული ჯარიმების გადახდა. ბიზნეს ევანიშვილის თქმით თანხა სტიქიის შედეგად დაზარალებულ მოქალაქეთა სრულფასოვანი დახმარებისთვის არის განკუთვნილი. თანხის ხარჯვის მონიტორინგს კი კოალიცია ქართული ოცნების ბაგანა ხორციელებს. სრული თანხა პირველი დაკისრებული ჯარიმის 80 მილიონი მთლიანად გადაურიცხე იმ ანგარიშზე, რომელსაც სასამართლო მიუთითებს. აქედან გამომდინარე ხელისუფლებას აღარ აქვს სათქმელი, რომ არ აქვს შესაძლებელი თანხა და თუ ეს თანხებიც კი საკმარისი არ აღმოჩნდება და უფრო დიდი იქნება რეალური ზარალი, რასაც მე არ გამოურიცხავ, მე კიდევ შევეცდები კანონიერი გზით გამონახოთ გამოსავალი, რომ ხელისუფლებამ ვაიძულოთ ხელისუფლება, რომ სრულად მიიღოს მოსახლეობამ დაკარგული მოსავლის შესატყვისი ანაზღაურება. ამავდროულად თუ მაინც არ მოხერხდება და ვერ ვაიძულებთ და არ გააკეთებს, რასაც მე არ გამოურიცხავ, ჩვენ მოვალთ დარჩა ორი თვე რაღაც, ორ თვე ნახევარი და მე პირობას ვაძლევ მოსახლეობას, რომ ყველას სრულად აუნაზღაურებთ დაკარგულ ზარალს.